საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknet. მოგესალმებით, ჩვენი დღევანდელი გაკვეთილის თემა კარიბის კრიზისი, ვიეტნამის ომი და ავღანეთის ომი. ჩვენ ვაგრძელებთ სერიას ცივი ომის შესახებ და დღეს აი ამ სამ ძალიან საინტერესო დაპირისპირებაზე ვისაუბრებთ. დავიწყოთ კარიბის კრიზისით. კარიბის კრიზისი, როგორც ვიცით, კუბას უკავშირდება და უშუალოდ პატარა მიმოხილვა გავაკეთოთ კუბაზე. 50-იანი წლების კუბა, მე-20 საუკუნის 50-იანი წლების კუბა, იქცლებოდა ეგრეთ წოდებული მილიონერების სამოთხეთ, ანუ ფაქტობრივად ამერიკის შტატად მოიაზრებოდა. იქ იყო დიქტატორი ფულხენსიო ბატისტა, რომელიც აძლევდა საშუალებას ამერიკელ მილიონერებს, რომ კუბის ეკონომიკაში ჩაედოთ დიდი ფულები, მილიონები, შეიძლება ასე ითქვას, და შედეგი სახეზე იყო. 75% კუბის ეკონომიკის იყო ამერიკული ფული და აი ამ ასეთ კუნძულზე, მილიონერების სამოთხეში უცებ გამოჩნდა მდიდარი პლანტატორის ვაჟი, ძალიან განათლებული კაცი, სხვათა შორის იურიდიული განათლება ჰქონდა, ფიდელ კასტრო, რომელმაც 1953 წელს პირველად სადა კუბაზე რევოლუციის მოწყობა, უშედეგოდ ის დაიჭირეს, გაასახლეს. გასახლებაში მან გაიცნო მეორე ძალიან დიდი პიროვნება, მე-20 საუკუნის რევოლუციურ სულად მონათლული ერნესტო გევარა, არგენტინელი ექიმი, რომელიც ხმარებაში ხმარობდა ხოლმე ჩეს და ამიტომ მას ჩე გევარა დაარქვეს და აი სწორედ მასთან ერთად მან წამოიწყო მე უკვე მეორე რევოლუცია 58 წელს და 1959 წლის 1 იანვარს ფიდელ კასტრო, ანუ როგორც მას კუბაში უწოდებდნენ კომანდანტე ფიდელი, შევიდა ჰავანაში, ბატისტას მომხრეები გაიქცნენ. ფიდელ კასტრო სასტიკად გაუსორდა, ვინც დარჩა, მას თავისებმა მოსთხოვეს არჩევნების ჩატარება და ამათაც გაუსორდა, გახდა ერთპიროვნული დიქტატორი და რაც ყველაზე მთავარია, გამოაცხადა ნაციონალიზაცია. ნაციონალიზაცია ნიშნავს, რომ სახელმწიფოს ხელში გადადიოდა ყველა კერძო საკუთრება. ეს კი რა თქმა უნდა, თუ იმას გავითვალისწინებთ, რომ 75% ამერიკელების ქონება იყო, ძალიან მძიმედ განიცადეს ამერიკაში. 1959 წლის მაისში ჩაიყვანეს ფიდელ კასტრო ვაშინგტონში და მას შეხვდა ვიცე-პრეზიდენტი რიჩარდ ნიქსონი. მასთან შეხვედრის შემდეგ თეთრმა სახლმა გააკეთა, დასკვნა, რომ ეს იყო არაპროგნოზირებადი პიროვნება და მასთან ურთიერთობის დაჭერა ამერიკის შეერთებულ შტატებს არ სურდა, ამიტომ დაიწყეს მომზადება მის ჩამოსაგდება. თუმცა ეიზენჰაუერია, ჯერჯერობით პრეზიდენტი ეიზენჰაუერმა ეს გეგმა დაიწუნა და მერე წინა საარჩევნო პერიოდი დაემთხვა ამერიკის შეერთებულ შტატებში და ფიდელ კასტროსი ცოტა ხანი არ სალიათ. როდესაც 60 წელს მოვიდა ახალი პრეზიდენტი ჯონ კენედი, ფიდელ კასტრომ ჩათვალა, რომ ეს მისთვის სასარგებლო იქნებოდა და სცადა ახლა უკვე ჯონ კენედის ადმინისტრაციასთან, ასე ვთქვათ, კავშირის დამყარება, მაგრამ ერთი რამ უნდა აღინიშნოს, რომ კენედიმ წინა საარჩევნო კომპანია პრაქტიკულად მოიგო. ერთ-ერთი მთავარი დაპირება იყო ამერიკელებისათვის, რომ მე თქვენ დაგიბრუნებთ კუბაზე დაკარგულ ქონებას და ის არ აპირებდა ფიდელ კასტროსთან შერიგებას, უფრო მეტიც სადა ჯერ ჩამოგდება კოჩინოსის ოპერაციით უშედეგოდ დამთავრდა, მერე რამდენჯერმე მისი მოკლის მცდელობა იყო და საბოლოო ჯამში თვითონვე ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და მისი ადმინისტრაციის შეცდომამ აიზულა ფიდელ კასტრო. ამერიკის შეერთებული შტატები ნომერ პირველ მტრად გამოეცხადებინა კუბის და იგი მოსკოვისკენ მიბრუნდა. ეს იყო ციდან ჩამოვარდნილი ციური მანანა მოსკოვისათვის, მით უმეტეს რომ აი ამ პერიოდში იზრდებოდა დაძაბულობა ამერიკის შეერთებული შტატებსა და მოსკოვს შორის. კერძოდ 1959 წელს აშშ-ის ბირთვული რაკეტები განალაგა იტალიაში და თურქეთში, რითაც საბჭოთა რეგიონები უშუალო დარტყმის ქვეშ დააყენა. საბჭოთა კავშირი ფიქრობდა, როგორ გაეკეთებინა, როგორ გაეწონა, სწორებინა, დაებალანსებინა ეს მდგომარეობა და აი ესეთ პირობებში მას ჩამოუვარდა ფიდელ კასტრო, გადაწყდა კუბაზე რაკეტების შეტანა. ეს ოპერაცია, რომელიც კოდური სახელწოდებით
ანადირის სახელს ატარებს 1962 წლის მაისში დაიწყო 100-მდე, ნუ 90, 91 რაკეტა, უფრო ზუსტი ნუ ვიყოთ, შევიდა კუბაზე, ეს იყო საშუალო დაახლოების შორისა, რაკეტები განალაგეს და იყო ძალიან გასაიდუმლოებული და აგვისტოს თვეში მზვერავმა თვითფრინავმა მორიგი, ესე იგი დაზვერვითი ოპერაციების შემდეგ აღმოაჩინა ბირთული რაკეტების გასაშვები დანადგარები და ეს როდესაც გაშიფრეს მიუტანეს პრეზიდენტმა კენედიმ განაცხადა გააგრძელეთ დაზვერვები კუბაზე და აი ამ დაზვერვების შედეგად აღმოჩნდა რომ თურმე უკვე შეტანილია ბირთული რაკეტები ამაზე 16 ოქტომბერს კენედიმ მოიწვია ექსტრემალური კომისია და დაიწყეს მსჯელობა თუ როგორ გამოსულიყვნენ შეფრენ მდგომარეობიდან სამი ვარიანტი იყო წამოყენებული ექსკომის შეხვედრაზე პირველი ვარიანტი იყო ძალიან მარტივი ერთი შეხედვით პირდაპირ დაებომბათ ეს წერტილები რომელიც უკვე ქონდათ გადაღებული და ამით თითქოს და გვარდებოდა პრობლემა მაგრამ ორი ცუდი მომენტი თან დები მომენტი ჰქონდა ამას ერთი ის რომ შეიძლება ამ ადგილების გარდა სხვაგანაც ყოფილიყო რომელიც ვერ ნახა მზვარემა მზვარემა თვითფრინავმა და მეორე უკვე საპასუხო დარტყმა უცლებლად მოვიდა ვაშინგტონზე და მეორე ეს იყო 40000 საბჭოთა სამხედრო მოსამსახურე იყო ამ დროს შეყვანილი უკვე კუბაზე და თქვენ წარმოიდგინეთ ახლა ამ ხელა დაბომბვის შემდეგ ისინი რა თქმა უნდა შეეწირებოდნენ ამას ეს კი ადეკვატურ რეაქციას გამოიწვევდა საბჭოთა კავშირიდან რაც შეიძლება მესამე სოფლიო ომი დასრულებულიყო მეორე ვარიანტი იყო მოლაპარაკებების გამართვა საბჭოთა კავშირთან. მაგრამ ეს იმით იყო ამერიკის შეერთებული შტატებისათვის ცუდი, რომ აუცილებლად საბჭოთა კავშირი მოსთხოვდა მას თურქეთიდან ბაზების გაყვანას და იმ შემთხვევაში გამოიყვანდა კუბიდან. და იყო მესამე ვარიანტიც ბლოკადაში მოქცევა კუბის და აი ეძულებინათ მე ფიდელ კასტრო და მოსკოვი რომ გაეტანათ რაკეტები. ეხლა ეს მესამე ვარიანტი საერთაშორისო სამართლის დარღვევა იყო, იმიტომ რომ კუბა სუვერენული სახელმწიფოა და უფლება არ ქონდა, რა თქმა უნდა, ამერიკის შეერთებული შტატებს ეკონომიკური ბლოკადა, ისა ბლოკადაში მოქცევისა იმის კუბის. მაგრამ ეს იყო ყველაზე უმტკივნეულო გამოსავალი, ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში და ამერიკის შეერთებულმა შტატებმა მესამე ვარიანტი აირჩია და 22 ოქტომბერს იწყება კუბის ბლოკადა და იწყება კარიბის კრიზისი. საბჭოთა კავშირმა განაცხადა, რომ არავით არის რაკეტები არ იყო შეტანილი, ეს საგარეო საქმეთა მინისტრი გრომიკო აცხადებდა ამას, როდესაც ბობ კენედის იგივე რობერტ კენედის ძმას, ჯონ კენედისას შეხვდა და საერთაშორისო სამართლის დარღვევაში ზრდა ამერიკის შეერთებულ შტატებს ბრალს. დაიძრა საბჭოთა ფლოტი კუბისაკენ, კარიბის კრიზისი უკვე რეალურ ბირთვულ საფრთხედ გადაიქცა, მსოფლიო დადგა პირველად კაცობრიობის ისტორიაში განადგურების დედამიწის სერიოზული განადგურების წინაშე და აი აქ უნდა ითქვას რომ ნუ ასე ამბობენ ყოველ შემთხვევაში რომ ყავდათ თავისი კაცი ოლეგ პენკოვსკი და აი ამ პენკოვსკიმ გააგებინა რომ მართველ წრეებში გარიყო გაცემული ბრძანება რომ ამერიკის ფლოტისათვის დაერტყათ ამიტომ ამერიკელები რუსების ფლოტის მოახლოება ძალიან მშვიდად შეხვდნენ არ მოხსნეს კუბის ბლოკადა და რუსები უკან გაბრუნდნენ სხვა შორის მე ოლეგ პენკოვსკი ამის გულისთვის სიკვდილით დასაჯეს და ხრუშოვმა გამოუგზავნა ორი წერილი ერთი საერთო საზოგადოებისათვის და მეორე პირადად კენედისათვის სადაც ის თავაზობდა რომ გაიყვანდა იმ შემთხვევაში რაკეტებს კუბიდან თუ ამერიკის შეერთებული შტატები გაიტანდა რაკეტებს თურქეთიდან და მოლაპარაკება შედგა ამერიკის შეერთებული შტატები დათანხმდა როგორც კი რუსეთი გაიყვანდნენ ჯარებს მაშინვე გამოიტანდა ბაზებს ისიც თურქეთიდან და მოხსნიდა ბლოკადას 20 ნოემბრისათვის მოდის ვიხდი დასრულდა იმის კუბიდან აი ამ საბჭოთა რაკეტების გატანა და მოხსნა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ბლოკადა კუბას, მაგრამ აი ამ ასე ვთქვათ დიდმა გაკვეთილმა ჭკუა ასწავლა ორივე სახელმწიფოს ბირთული ომის წინაშე იყო კაცობრიობა და ამიტომ ამის შემდეგ გადაწყდა რომ პირდაპირ ცხელი ხაზი აემუშავებინათ ერთმანეთთან მიმართებაში ამერიკის შეერთებულ შტატებს და საბჭოთა კავშირს, რათა პრეზიდენტები პირდაპირ დაკავშირებოდნენ ერთმანეთს. ეს რაც შეეხება
კარიბის კრიზისს. ახლა ჩვენ მე მინდა გადავიდე მეორე ძალიან ასეთი მტკივნეულ თემაზე. ეს არის ვიეტნამის ომი. ვიეტნამის ომი და მეორე უკვე ავღანეთის ომი, ეს ორი ომია, როდესაც თვალნათლივ ჩანს რა შეუძლია პატარა სახელმწიფოს ზე სახელმწიფოებთან ომის შემთხვევაში. და დაიწყოთ ვიეტნამის ომით. კერძოდ, ვიეტნამი მეოცე საუკუნის 40-იან წლებამდე, ანუ მეორე მსოფლიო ომამდე საფრანგეთის პროტექტორატის ქვეშ იყო, კოლონია იყო საფრანგეთის, მაგრამ 40-იან წლებში, ვიცით, მეორე მსოფლიო ომის დროს საფრანგეთი რამდენიმე მდგომარეობაში ჩავარდა და ამიტომ გასაგებია, რომ ვიეტნამისთვის მას არ ეცალა, როდესაც ვიეტნამი იაპონიას ცდილობდა ვიეტნამზე ხელდებას, მაგრამ იაპონიას დამარცხა და ვიეტნამში გაძლიერდა ხოშიმინის კომუნისტური ძალები ჩრდილოეთ ვიეტნამში განსაკუთრებით და ისინი ცდილობდნენ გათავისუფლებას და დამოუკიდებლობის მიღწევას ვიეტნამისას. 1946 წელს ჰანოის შეხვედრაზე საფრანგეთმა აღიარა ვიეტნამის დამოუკიდებლობა ერთი პირობით ვიეტნამი უნდა შესულიყო საფრანგეთში, შესულიყო საფრანგეთის კავშირში, ვიეტნამი ამაზე დათანხმდა, მაგრამ საფრანგეთი არ აპირებდა ამ პირობების შესრულებას და ამ მას ომისაკენ, ვიეტნამთან ომისაკენ უბიძგებდა ამერიკის შეერთებული შტატები. ერთი პატარა მიზეზ გამო ჩვენ წინა გაკვეთილებში უკვე განვიხილეთ დომინოს თეორია, მას ეშინოდა დომინოს თეორიის, ანუ ეშინოდა, რომ თუ კომუნისტები გამარჯვებდნენ ინდოჩინეთში, ვიეტნამში, მაშინ მთელი ინდოჩინეთი გაწითლდებოდა, ამიტომ ის უბიძგებს საფრანგეთს ვიეტნამსკენ, ვიეტნამთან ომისაკენ და 56 წლის დეკემბერში, 56 წლის დეკემბერში, ბოდიშვიხტი, 56 წლის დეკემბერში საფრანგეთი იწყებს ომს ვიეტნამის წინააღმდეგ. ეს ომი 54 წლის 7 მაისამდე გაგრძელდა და ძალიან გარდამავალი ოპერაციებით მიდიოდა, მაგრამ 54 წელს საფრანგეთმა ეს ომი წააგო და გაიმართა ჟენევის თათბირი, რომელმაც დააფიქსირა, ასე ვთქვათ, ვიეტნამის დამოუკიდებლობა, ორი ვიეტნამის, მაგრამ გაყო ვიეტნამის შვაზე მე-17 პარალელზე. ეს ხელშეკრულება არ აძლევდა ხელს ამერიკის შეერთებულ შტატებს, ამერიკის შეერთებულ შტატებმა საერთოდ უარი თქვა ჟენევის თათბირის იმის გადაწყვეტილებების მიღებაზე და რა თქმა უნდა არ აწყობდა ხელს თვითონ ვიეტნამელებს და ხოშიმინს. ამიტომ 57 წელს დაიწყო პარტიზანული ომი ვიეტნამის გასათავისუფლებლად. 60 წელს აი ამ განმათავისუფლებელ მოძრაობას ჩაუდგა სამხრეთ ვიეტნამის განმათავისუფლებელი ფრონტი, რომელიც ცნობილია როგორც ვიეტკონგელები, ასე ეძახდნენ ამერიკელები, ეს დამცინავი სახელია თვითონ ვიეტნამელები, რა თქმა უნდა, თავისთავად ამ სახელს არ ეძახიან და ვიეტნამის სამხრეთ ვიეტნამის მარიონეტული მთავრობა ძალიან ძიმე მდგომარეობაში ჩავარდა და დახმარება სთხოვა ამერიკის შეერთებულ შტატებს. ამერიკის შეერთებული შტატები ეძებდა საბაბს და აი ესეთი საბაბი გახდა 1964 წლის 4 აგვისტო, ანუ ტონკინის ყურეში, რომელიც ჩრდილოეთ ვიეტნამის წყლებს წარმოადგენდა, შევიდა ამერიკის გემი, სადაზვერო გემი მედოქსი და აი ამ გემს ტორპედოებით დახუნძლულმა კატერებმა გაუხსნეს ცეცხლი. 7 აგვისტოს ეს ადეკვატურად აღიქვა ამერიკამ და გასაბრძანება პრეზიდენტმა ლინდონ ჯონსონმა, რომ ყველა ხელთარსებული იარაღი გამოეყენებინათ ჩრდილოეთ ვიეტნამელების წინააღმდეგ. ეს ფაქტობრივად ნიშნავდა უკვე არაღიარებული ომის დაწყებას, მაგრამ ამერიკას მარტო ომის წარმოება ვიეტნამის წინააღმდეგ არ უნდოდა კორეის ომის გამოცდილებიდან, ეს წინა აკვეთილიდან გახსოვთ, და ის ცდილობს, რომ ევროპა დაითანხმოს, შემოიტყუოს ვიეტნამთან ომისაკენ, მაგრამ ევროპის არცერთმა სახელმწიფომ არ გამოთქვა რუილი ვიეტნამის ომში ხარი დაეჭირა ამერიკისათვის და ამერიკა იძულებული გახდა თავად ეწარმოებინა ეს ომი და 1965 წლის ივლისში მან ოფიციალურად გამოუცხადა უკვე ვიეტნამის ომი და დაიწყო ვიეტნამ-ამერიკის შეერთებული შტატების ძალიან ცნობილი ომი. ერთი რამ აუცილებლად უნდა ითქვას, ამერიკელები ბოლომდე ვერ შედიან ჩრდილოეთ ვიეტნამში, ჩინეთის შიში, მაგრამ ჩრდილოეთ ვიეტნამელებს და საერთოდ ვიეტკონგელებს აქვთ ერთი დიდი უპირატესობა. ჯერ ერთი ისინი ბევრნი არიან. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, როდესაც ეს ომი დაიწყო, 125,000 მეომარი ყავდა და მეორე უკვე
ერთი წლის მანძილზე 400,000-ამდე ავიდა, მაგრამ მიუხედავად ამისა, ვიეტნამელები 10ჯერ და მეტად სჭარბობდნენ ამერიკელთა ჯარებს. გარდა ამისა, ისინი სახშიანიან პარტიზანულ ომს აწარმოებენ და გასაგებია, რომ გლეხები, ეს უბრალო ხალხი, იფარავენ მათ და ძალიან ისინი ხო არ არიან უნიფორმებში ჩასმულები და ძალიან ძნელია გამოერჩიათ, რომელი იყო სოფლელი და რომელი იყო მეომარი. ამიტომ ამერიკელებს უფრო და უფრო უჭირდათ ომის წარმოება და 67 წელს ეს ომი ჩიხში შევიდა. პრეზიდენტობის კანდიდატმა რიჩარდ ნიქსონმა გააკეთა ესეთი დაპირება: თუ მე ამირჩევთ პრეზიდენტად, მე დავამთავრებ ამ გაჭიანურებულ ვიეტნამის ომს. ის აირჩიეს პრეზიდენტად, მოდით ახლა ძალიან მოკლედ ვთქვათ, და რაში იყო ნიქსონის გეგმის საიდუმლო? ის ვარაუდობდა, რომ საბჭოთა კავშირთან, ჩინეთთან და საბჭოთა კავშირთან, მოსკოვთან მოაგვარებდა ურთიერთობას და მერე მათი ზეწოლით მოხდებოდა ჩინეთის ვიეტნამის ომის დამთავრება, ანუ ვიეტნამელები დაყრიდნენ ფარხმალს. მაგრამ ერთი რამ ვერ გაითვალისწინა მან. მიუხედავად იმისა, რომ მოსკოვთან მოაგვარა ურთიერთობა, მიუხედავად იმისა, რომ ის ჩავიდა პეკინში და მშვენიერი ურთიერთობა დაამყარა მაო ძედუნთან და აღადგინა კიდეც, ასე ვთქვათ, ჩინეთი გაეროში, აღადგენინა ჩინეთი გაეროში და დაუბრუნა იქ ვეტოს უფლებები თავისი ადგილი ჩინეს. მიუხედავად ამისა, ერთი რამ ვერ გაითვალისწინა: ვიეტნამელები იბრძოდნენ საკუთარი თავისუფლებისათვის, ამიტომ ისინი არ იყვნენ დამოკიდებულები და არანაირად არ ექვემდებარებოდნენ, ასე ვთქვათ, ჩინეთსა და იმას მოსკოვს. ამიტომ ბრძოლა გაგრძელდა და ძალიან გაჭიანურდა. ამერიკის შეერთებული შტატებში უკვე მოსახლეობა დრტვინავდა, დედები დრტვინავდნენ, იმიტომ რომ 50,000 ამერიკელი შეეწირა აი ამ ომს და 304,000 დასახიჩდა ხალხო. ამიტომ გასაგებია, რომ ზეწოლა გაძლიერდა რიჩარდ ნიქსონზე და ნიქსონს აღარ მისცა კონგრესმა მერე დამატებითი სახსრები ვიეტნამის ომის საწარმოებლად. მერე გაერომაც 72 წელს გამოიტანა, ასე ვთქვათ, განაჩენი, რომ გამოეყვანა ამერიკის შეერთებულ შტატებს ჯარები და ნიქსონი იძულებული გახდა ეს გაეთვალისწინებინა და საბოლოო ჯამში 1973 წელს ნიქსონმა გასაბრძანება და ამერიკის ჯარების უკანასკნელმა კონტინგენტმა დატოვა ეს ქვეყანა. ამით ისარგებლეს ჩრდილოელებმა და ვიეტკონგელებმა, შეუტიეს და 75 წლის დასაწყისში აღებულ იქნა სამხრეთ ვიეტნამის დედაქალაქი საიგონი და ვიეტნამის ომი დამთავრდა. ვიეტნამის ომი გრუხუნით წააგო ამერიკის შეერთებულმა შტატებმა. ეს იყო ალიყულის გაწვნა ზე სახელმწიფოსათვის, პატარა სახელმწიფოს მიერ, და ერთი, რაც ყველაზე ძალიან აშინებდათ ამერიკელებს, ზუსტად ის მოხდა, ანუ დომინოს თეორია, რაც მდგომარეობდა იმაში, რომ გაწითლდა როგორც კამბოჯა, ისე ლაოსი, ანუ შესრულდა ის დანაპირები, ანუ ერთმა კოჭმა წააქცია დანარჩენებიც და ინდოჩინეთი კომუნისტური გახდა. ეს რაც შეეხება ამერიკის ძალიან ისეთ ყველაზე დიდ მარცხს ცივი ომის პერიოდში, და აი ახლა იგივე, ანუ საბჭოთა კავშირის ვიეტნამი, ანუ ავღანეთის ომი განვიხილოთ ჩვენ. 1978 წელს ჩამოაგდეს დაუთხანი, ეს არის უკანასკნელი, ასე ვთქვათ, მონარქი მისი ავღანეთის მემარცხენეებმა, და სხვა შორის ამ მემარცხენეებმა დაიწყეს ძალიან ფართო ფრონტით რეფორმების გატარება ავღანეთში. დაიწყო სოფლის მეურნეობის ფინანსური და ასე შემდეგ, და რაც ყველაზე მთავარი ალბათ და მაინც ყველაზე მტკივნეული იყო თვითონ ავღანელებისათვის, რელიგიური რეფორმების გატარება, კერძოდ ჩადრის ახტა, სასწავლებლების შექმნა და ასე შემდეგ, და ამ მუსულმანურმა ასე ფუნდამენტალისტებმა შიგნით ავღანეთში ათეისტებად გამოაცხადეს მემარცხენეები და ჯიჰადისაკენ მოუწოდეს, და აპრილში დაიწყო კიდეც აჯანყება მემარცხენეების წინააღმდეგ 1979 წლის აპრილში, და ძალიან მძიმე მდგომარეობაში ჩავარდნენ. ჰაზიფულა ამინი, ახალი პრემიერ-მინისტრი, ცდილობდა, რომ იარაღის ძალით ჩაეხშო ეს ყველაფერი, და ამან თავის მომხრეებიც მოაშორა. მას ძალიან მძიმე მდგომარეობა, მხოლოდ ინდუსტრიულ რაიონებს ღა იმაშვებოდნენ, აკონტროლებდნენ, დანარჩენი მათ ხელში უკვე აღარიყო. და აი აქ საბჭოთა, რატომ შედის საბჭოთა კავშირი, აი ეს მინდა რომ ეხლა გავიგოთ, აი აქ საბჭოთა კავშირი დადგა არჩევანის წინაშე. საქმე იმაშია, რომ გენეტიკურად და რელიგიურად ავღანეთი არის და იყო და არის
არის დამოკიდებული შვაზის ქვეყნებთან, რომელიც საბჭოთა რესპუბლიკები იყო. გაჩნდა საშიშროება იმისი, რომ ეს ფუნდამენტალური ისლამი გადავიდოდა შვაზის რესპუბლიკებში, რაც გამოიწვევდა რა თქმა უნდა საბჭოთა კავშირის რღვევას. ეს იყო ერთი ვარიანტი და ძალიან ესეთი მყარი არგუმენტი საბჭოთა კავშირი რატომ შევიდა ავღანეთში და მეორე ის იყო, რომ ირანში მომხდარმა რევოლუციამ შეასუსტა წინა აზიაში და ცენტრალურ აზიაში ამერიკის შეერთებული შტატების პოზიციები და ამერიკის შეერთებული შტატები შეეცდებოდა, ასე ფიქრობდნენ საბჭოთა კავშირში, შეეცდებოდა ავღანეთში მოეპოვებინა და გამოიყენებდა ამას თავის სასარგებლოდ, ამიტომ საბჭოთა კავშირმა სცადა დაესწრო მისთვის და 1980 წლის 1979 წლის 24 დეკემბერს ბოდიის გიხდით საბჭოთა კავშირი გადასხავს საზღვაო საჰაერო დესანტს დივიზიას გადასხავს ქაბულის მახლობლად და ამავე დროს ფართომასშტაბიანი შეტევა დაიწყება სატანკო და ქვეითი ჯარების ავღანეთზე, მოკლავენ ჰაფიზულა ამინს და მის ადგილას აიყვანენ საბჭოთა კავშირის მომხრე ბაბრაკ ქარმალს და ასე ვთქვათ დაიწყო ომი ავღანეთის წინააღმდეგ საბჭოთა კავშირისა. ადეკვატური იყო რეაქცია მსოფლიოსი. 1980 წლის იანვარში ამერიკის შეერთებულმა შტატებმა მოაწვევინა უშიშ გაეროს უშიშროების საბჭო და დააყენა საკითხი, რომ გამოეცხადებინათ ავღანეთში საბჭოთა კავშირის შესვლა, როგორც სამხედრო ინტერვენცია, ყველა მერე თანამდევი რაღაც რაღაცეებით, რაც ამას მოყვება. საბჭოთა კავშირმა ამას ვეტო დაადო, როგორც ვიცით, საბჭოთა კავშირის აქვს ვეტოს უფლება გაეროში, მაგრამ არ მოეშვა ამერიკის შეერთებული შტატები და საგანგებო სესია იქნა, მსხდომა იქნა მოწვეული ასამბლეის და ასამბლეის საგანგებო სხდომაზე. 18 ხმით 13-ის წინააღმდეგ გავიდა ეს წინადადება და საბჭოთა კავშირის შესვლა გამოცხადებული იქნა საბჭოთა ინტერვენციად ავღანეთში და სხვათა შორის აი აქედან იწყება საბჭოთა კავშირის წინააღმდეგ ბლოკადა მსოფლიოსი და ძალიან ძალიან დიდი როლი ითამაშა მომავალში საბჭოთა კავშირის დაშლაში აი ამან ამ ყველაფერმა. ამის შემდეგ ძალიან ჩაეფლო საბჭოთა კავშირი ამ ომში, საქმე იმაშია, რომ ისინი მხოლოდ ცენტრალურ რეგიონებს აკონტროლებდნენ და გარეთ ვერ გადიოდნენ, ამავდროულად იფარავდნენ ისევე როგორც ვიეტნამში ადგილობრივები, ამიტომ ერთადერთი რჩებოდა საბჭოთა კავშირის უპირატესობა, ეს იყო ჰაერი, ისინი ჰაერს მთლიანად აკონტროლებდნენ. მაგრამ მას შემდეგ, რაც 1986 წელს ჰაერში ჰაერის გასაკონტროლებლად სტინგერები მისცეს ამერიკელებმა ავღანელებს და სტინგერების მეშვეობით დაიწყეს ჩამოყრა ვერტფრენების და თვითმფრინავების ავღანელებმა, უსაფრთხო აღარც ჰაერი აღარ იყო. 86 წელს საბჭოთა კავშირის ხელისუფლებაში მოვიდა ახალგაზრდა ენერგიული რეფორმატორი მმართველი გორბაჩოვი, რომელმაც წამოიწყო ეგრეთ წოდებული პერესტროიკა და გლასნასი, ანუ საჯაროობა და გარდაქმნა, და აი სწორედ გორბაჩოვის ინიციატივით დაიწყო მოლაპარაკებები ავღანელებთან და დაიწყო საბჭოთა ჯარების გამოყვანა 88 წელს ავღანეთიდან და 99 წლის 15 თებერვალს საბჭოთა კავშირმა უკანასკნელი ასე ვთქვათ კონტინგენტები გამოიყვანა მიდან ავღანეთიდან და ავღანეთის ომი დასრულდა. იქ ავღანეთში დატოვებული მარიონეტი ხელისუფლების 92 წელს ჩამოაგდეს და ამით დამთავრდა ავღანეთთან ურთიერთობა. აქ კიდევ ერთი რამე მინდა ბარემს შევკრათ, ცივი ომი 99 წელს მალტის სამიზე ერთმანეთ შეხვდნენ ჯორჯ ბუში უფროსი და მიხეილ გორბაჩოვი და იქ გადაწყდა, რომ ერთად ითანამშრომლებდნენ და ეს თარიღი ითვლება ცივი ომის დასასრულად. ორივე ერთმანეთ განაცხადა, რომ ცივი ომი დასრულდა. დღეს ამით დავამთავროთ. დიდი მადლობა ყურადღებისათვის.